სტუდიაში, სადაც დილიდან ანი გიონდარი სტუმრობს. ანი დილანშვიდობის ანი. დილანშვიდობის ესე მოგესალმებით ამ კანდელაბრი თავზე. ეხოცები მითხარი რამდენ კილოგრამს იწონის? ეხა მივთი წინა ჩერთოს რატომ მოვრჩით ასე მალე ეს კანდელაბრი და თორმე ქორწილებში წეკავენ ამით. ხშირად. ნამდვილი სასჯელია. მე ვიტყოდი და ელენ თქვენ თუ მოგიწიათ ერთხელ მაინც ამით წეკვა ქორწილებში, ხო ქართულ ქორწილებში? საკმაოდ ხშირად ცეკვა თბილისში. ეხა აქ რა დატვირთვა უნდა ქონდეს საქართველოში ამ კანდელაბს? აი უკვე წვადის შემოტანის აი არის უკვე ტრადიცია, რიტუალი და შეიძლება გამოყენებელ იქნას ასე თქონ. აი ესე არაბული ცეკვების სტუდიაში ჩდება ახალი აზრები. თუმცა ელენ ჩიხლაძე, რა თქმა უნდა, ელენ ვეღარ მოითმინა და დაიწყო ცეკვა, მაგრამ მეც ვეღარ ვითქმენ. ზურა ნახე რამადებს თავზე, შე რო დაგადო მაგას ვერ გადაიდან, ამიტომ მოვიხსნა და ნახე აი მშობლიური დროშები მეძახიან, მაინც გერმანიის დროშების ფერშია. და რატო ამას უკვე კითხავ, ჩავჯდები SMS მოსკუპდები ორქეთის შორის, დილამშვიდობის ქეთი კუპრიანი და ქეთი არაქელაშვილი, რომელს არაჩვეულებრივ ცეკვა შეგვისრულა წინა ჩართვაში. რა ცეკვა იყო? დრამსოლო. ერთ წელიწადში შენ მოახერხე, რომ ესე კარგად მოგემზებ. გამოგიყენებია, ვთქვათ, არა მხოლოდ ამ სტუდიაში, ანუ ისე მოსაწონა, ვთქვათ, ან საყვარელი ადამიანის სადმე ისე ზღვაზე თუნდაც დაბადების დღეზე. აი სად გიწევს? მომიყენებია. დაბადების დღეზე, ქორწილში. და ყველა ძალიან კმაყოფილი იყო. ნუ გავაფრთხილო წინასა ჩვენ მაყურებელი, თუ რა ქორწილები დაბადების დღე, ალბათ ძალიან ბევრი გესტუმრება. მოდი, ესეც ავხსნათ. აი, თუმცა ელენმა ბევრი ლაპარაკა სხვების ცეკვაზე, ეხა კი მის ცეკვაზე უნდა ვილაპარაკოთ, რა სასრულებს? ეხლა არის დრამსოლო. ხო და დრამსოლო არის ყველაზე, ნუ ალბათ რთული და ბევრი ტექნიკური ილეთები არის. როგორც ვიცი, რომ ერთი ხელის მოძრაობა თუ შეგეშალა, შეიძლება შეურაცხყოფა და მიიღო. კი, კი, რა თქმა უნდა, ყოველი ჟესტი აქვს თავისი, აი, ყოველი ჟესტი სიტყვა არის ამ ცეკვის პროცესში და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ და ლამაზი ლექსით. ესე აღარ დაველაპარაკა ელენე, ჟესტების ენით და მოძრაობების ენით დაიწყო საუბარი, ყოველზე რთულ ილეთებს ასრულებს და ძალიან ლამაზად მოძრაობს. იცით რა, იგოგება თქვენ მინდა კითხოთ, აი ფორმაში ყოფნის თვის რამდენად ეფექტურია არაბული ცეკვა? Ну, რა თქმა უნდა, ლამაზი სხეული ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ცეკვისთვის და ну, მოცვის ცეკვაც ეს. როგორც სალვადორ დალი თქვა და ძალიან მიყვარს ეს სიტყვები. ქალი მუსლის გარეშე იგივეა რაც ბინა ავეჯის გარეშე. ანუ რა? მართალია, მე დაგეთ. ამ ატრიბუტიკაზეც რო ვისაუბროთ, აი, ნახეთ რა ლამაზად ფრიალებს და თან ამ არაბულ სივრცეში მიხარია, რომ რაღაცა მშობლიური ფერები დავინახე კიდევ ერთხელ. პიდაპირ მე მომინდა, პიდაპირ ესე ცეკვა ცეკვით წავიდა სტადიონზე, ხო გავს გერმანიის დროშას. ძალიან ნამდვილად. თან ცეცხლიც არის და ზუსტად ისე ცეცხლობს, როგორც ცეცხლოვანი ცეკვა. ეს არის ცეკვის ატრიბუტი, მარაო, რომელიც შოუს ელემენტია. აი ეს შოუთი გემშვიდობებით მე და ელენი. მოკლედ მომბძანით არაბული ცეკვების სტუდიაში, მე გავაგრძელებ ცეკვას და ვაფრიალებ კლავ ამ დროშას. მადლობთ რომ გვიყურეთ, კარგად. დიდი მადლობა ანიშენ, დიდი მადლობა მაყურებელსაც თუ იყავით რუსთავიდან ამ დრომდე ჩვენთან ერთად, ასეთი იყო.